ერთი წუთი. აი ერთი წუთი გაინტერესებთ, რა მოხდა გაინტერესებთ? ჭეშმარიტად არ იცით. გამსახურდიას, მოგესმენთ? გამსახურდიას მერაბ კოსტავას ჩემ წინ უთხრა პატრიარქმა. თქვენ უთხრა რომ შემოსულიერო ძმებო, მე გიცნობ რომ ეროვნული ლიდერები ხართ, ეფერებით, მაგრამ დღეს მდგომარეობა არის დაძაბული. უნდა ყველა მრევლი შევიყვანოთ ეკლესიაში. ესე უთხრა. გესმით? აი ეს ჩემ თვალწინ მევიდე კი გადაშალეთ კადრები და ნახეთ. ამ დროს რა ხდება? ამ დროს მერაბის ეუბნება და ზვიადიც ეუბნება რომ თქვენო უწმიდესობა, ჩვენ რო ეხლა ეს ხალხს მოუწოდოთ, ჩათვალეთ რომ ლიდერობა დავკარგეთ. გესმის? ლიდერობა ხალხს რო აქ რო ხალხი იყო და იმათ რო ეთქვათ რომ ხალხო წადით ეკლესიაშიო, ეს ზვიადიც კოსტა ყველა ირაკლის კარგავდნენ ლიდერობას. ეხლა ლიდერობა რო არ დაეკარგა, გამოართვა ირაკლი წერეთელმა, გამოსტაცა პატრიარქმა თქვა, გამამორჩენო და მთელი ეს ხალხი მოუწოდა რომ აქ ტანკები შემოეყვანა. ტანკები მე არა მე ვამბობ იმას, რასაც ვიცი. რასაც ვამბობ იმას, რა, ვიხარ, ვინ თქვენი კიდე კეთილი რომელი ვიცი? ირაკლი ბატონი ბოლომდე დარჩენს. იმ ხალხს ვინ ირაკლი ბატიაშვილი სიცოცხლე დარჩენს. მე რატომ ლაპარაკობ? იმიტომ მე მისი მეუღლე და ვიცი და მეცაკვიდე. ხო და თქვენ ეს არის ყოველი ასე თქვენ ამბობთ. არა მომწარი აქ, მომწარი. მე არ მდგავარ. თქვენ შვილი ყავთ გოგო? შვილი ყავს გოგო და ჩემი გოგო იდგა მიშას წინააღმდეგ იბრძოდა. მოიცა ერთი წუთი მოიცა. და გაიტაცეს წინააღმდეგ. შენ მოიცადე ერთი წუთი მაცადე. არ გაცდით და მე არ მაცდი? მითხარი. თუ არ მაცდი შენ არასწორი ქალი ხარ და შენ ქმარს უთხარი ციხიდან, მე გამოვიყვანე შენი ქმარი და შენ გოგოს უთხარი, მე გამოვიყვან და მე არა კაცი ყოფილ ხარ შენი ქმარი გამოვიყვანე და გვერდში დაუდე. აი წადი ახლა აქედან. შენ ქმარს უთხარი ირაკლი ბათიაშვილს და შენ გოგოს უთხარი. შენი ქმარი მე გამოვიყვანე ციხეში. ციხეში რომ დაიწყდა სააკაშვილმა მე გამოვიყვანე შენი ქმარი. მე ვარ მამაელის ქმარი. ხო, ვიცნობ. შენ გოგოს წადი გვერდზე გადი და იცი რა მიდია, რა შუა შემიდია. არა ვარ მიდიას მამა, მე ვარ მამაელის ქმარი. 30 წელი აქ ვიდე და ვიდგები. ირაკლი გამოიყვანა ქართველმა ხალხმა. უი ხარ? ესია. უი ხარ? შენ გოგოს, შენი გოგოს ხატით გამოვიყვანე, შენი ხატით არ გამოვიყვანე. შენ ოჯახში მე დავდიოდი სახლაკურთხები. გაჩერდი ეხლა უვალაპარაკე. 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 ის გაიყვანე რა. გაიყვანე. წადი შენ ქმარს შეეკითხე. შენ ქმარს შეეკითხე. ეროვნული ლიდერი. მამაელის ირაკლი არ სვენია, იმიტომ რომ ეს კაცი ბოლომდე დარჩა იმ თავის რა ზიადისტების მანდატები ჩავიდა რომ არ დაეხვიდა. სიოთა და ისე მარტივი გამოვიყვანე ციხიდან. უნდა მოსაყვანე. არის მე გადმოვიყვანე. გარბია პოლიტიკაში. მე მოსში ყოფილიყავ და მამას აეყო. მე ეგრესია რა და მამალის გვარის და არ უნდა გამომიყვანე საკებიხშიკები და მამასაყვანე. ეგრესია მაგრამ მე რო არა ეს არის პროვოკატორი რა და გადაიღეს თუთი ლაპარაკა. მამის ქმარი მე გამოვიყვანე სააკაშვილს. გაბით ერთი მამაელის სამქმენია? შარვალი რომ არ პროვოკაცია. რა არის პროვოკაცია? ეს არის არა, პროვოკაცია. მამაელის გარმა რას გადაიტანა ოდიშმა გადაეცი საქმე. არ გამოვიყვანია ირაკლი ბაქიაშვილი. ირაკლი ბაქიაშვილი საით არ უთქვი. მე გამოვიყვანეო კაცია. თქვენ არის? თქვენ არის? როგორ არ ვიცი მე მოკლე. აქ დღესასწაული ის არის, გმირების ის არის. მოკვდა გვამებიდან არის. და როგორ შეიძლება ესეთი მადლი შეიძლება მოდის აყვევს მადლს წესით და წესით და დაანთოს სანთელი და ამბობს ლიდერები ითხოვდნენ რომ ასეთი რამე როგორ შეიძლება რა დამიმპარდა მოვიდი აქედან არ ვიცი ჩემი ხელობა. უფრო დაწყდა.